მე მაინტერესებს ესე ვთქვათ, როგორც იქნიან ის გავნაი პალაჩეკ ძღნერისგან და ჯოხებისგან გავაკეთოთ ძალიან მარტივი რაღაცა, პროსტა სინემატიკური გარემო შევქნათ ორი შუქით. ისიც მეორე შუქი არ არის, ტექნიკური შუქი უფრო არის. შეიძლება ითქვას, პროსტა ფანარი. ანუ რეალურად გვაქვს ერთი შუქი და მე მაინტერესებს შევძლებ თუ არა აი ამ ადგილას სრულ სიბნელეში პრაქტიკულად რაღაცა ლამაზი პატარა კადრის გარემოს შექმნას. კამერაც ძალიან უბრალოა, ჩემი პატარა Sony-ს კამერა, არანაირი ლინზა, სამოყვარულო კამერა, ესე ვთქვათ. მაქვს ერთი ფანარი, ესეთი და მაქვს ერთი შუქი. ფანარს როგორც განათებას ისე არ ვიყენებ როგორც პრაქტიკული შუქი. ანუ ესე რეკვიზიტად. და კიდევ ერთი მაქვს წამოღებული თან ბოლი. აი ეს არის ესეთი აპარატი, რომელიც აყენებს ბოლს. ცოტა ნიავი უბერავს ეს ბოლი არ გაჩერდება ისევე როგორც ოთახში ჩერდება, მაგრამ მაინც რასაც გააკეთებს რა. აი ესეთი რაღაცა. ანუ ჯერ ავაწყოთ რაღაცა შუქი, უკან მივანათოთ და მერე გავუშვოთ ბოლი და ვნახოთ თუ გაჩერდა. შევეცადოთ რომ მივანათოთ აი ამ ხესთან, რომ მივიღოთ რაღაც ესე ვთქვათ ფაქტურა უკან. ხო, ამ ფანარს რაც თავარია, ნახეთ, უკან გობო აქვს, ანუ გობო ქვია ესეთ რაღაცეებს განათებაში, როდესაც თავისი ფაქტურა აქვს, ფანჯარა, სხივი, ან რაღაცა თავისი ფორმები აქვს და მიანათებ თუ არა ფანარს, აი ამ ფორმის მიხედვით გაანათებს ან კედელზე, ან სადაც მიანათებ. აუწიოთ, აი, ლურჯი შუქი და მივანათებთ თუ არა აი აქ, უკვე შეგვიქმნის რაღაცა ლამაზ ფიგურას. ეხა მთელი მუღამი ის არის, რა ადგილას უნდა დავდო ეს ფანარი, რომ გაჩერდეს, იმიტომ რომ შტატივი ცალკე არ მაქვს წამოღებული ამ ფანრისთვის. სანაგვეზე უნდა დავდო, ოღონდ თუ არ ჩავარდა სანაგვეში. ავიღოთ ეხლა ჩვენი ბოლი და გავუშვათ სადღაც ესე. იქნებ აი ამ შუქმა ეს ბოლი დაიჭიროს და რაღაცა ესეთი ვიზუალური ეფექტი მოგვცეს. ნახოთ. ყოველ შემთხვევაში შევეცდები მაინც. ფანარი სანაგვეზე გვიდევს და გამოუშვათ ეს ბოლიც. სადღაც აი ესე დაოსვათ, აი ეს. აი. ოკეი. მოაქვს რაღაცა მოაქვს. აი აქ რო დავჯდეთ ეხლა და ეს უკანა ფონი ჩანს უკან? კი, ცოტა შორს წადი და დაბლა დაიკუზე და აი ესეთი რაღაცა ეფექტი მაგალითად. აბა? ჩანს უკან ფონი. ბოლის გაშვება ზოგადად კინოში ძალიან აქტიურად იყენებენ, ყველანაირი გამოსახულება, ჰაერის შექმნა, ესე ვთქვათ, ოთახში ფანჯრიდან სხივი რო შემოდის, ყველაფერი იქნება ზუსტად ამ ბოლის მეშვეობით. მთელი კინო არის ბოლი, ანუ ის ატმოსფერო, რაც ოთახში იქნება, ყველაფერი კეთდება აი ამ ბოლით. აქტიურად იყენებენ და მათ შორის მეც ძალიან აქტიურად ვიყენებ ოთახში, როდესაც რაღაცა ვიდეოს ვიღებ ხოლმე, გავუშვებ უბრალოდ ცოტა ხანი ამ ბოლს და რაღაცა ესეთი ატმოსფერო იქნება. ამაშიც მეხმარება აგერ ქუჩაში ეხა ქარი რომ არ ქროდეს ძალიან, ეს ბოლი ამ წუთას ძალიან მშვენივრად იმუშავებთ. ერთი ესეთი რაღაცა. ნებისმიერი გამოსახულება უნდა შეიქმნას ყოველთვის შუქით, განათებით. ანუ რეალურად რამდენიც არ უნდა ღირდეს კამერა, თუნდაც 100,000, თუნდაც 40,000, თუნდაც $3,000 ან $1,000, ყველაზე მთავარი გამოსახულებაში არის შუქი. თუ განათება არ გაქვს, არანაირ ძვირადღირებულ კამერას, არანაირი აზრი არ აქვს საერთოდ ამ ქვეყანაზე. რეალურად მთელ კინოში ყველაფერი იქნება შუქით, ბოლით და სხვა კიდევ ტექნიკური საშუალებებით. რა თქმა უნდა, ეხა ძალიან მცირედს ვამბობ და განახებთ, მაგრამ ყველა კამერა
არის 0 თუ არ გაქვს შუქი. არ უნდა იყიდო რაღაცა ახალი გამოსული კამერა მხოლოდ იმის გამო რომ ახალი გამოსულია და ნუ გგონიათ რომ ერთი ჯადოსნური ღილაკი აქვს იმ კამერას და რო დააჭერდა ყველაზე მაგრა გადაიგებს ძალიან დიდი ტყუილია. ყველაფერი იქნება შუქით. თან ყველაზე დიდი მუღამი რაც არის კინოში არ კეთდება ვთქვათ გამოსახულება სინათლიდან. ყველაფერი ბნელდება, ანუ სრული blackout-ი კეთდება კინოში და სიბნელიდან გამოდის გამოსახულება. შუქის გარეშე ჩვენ არ ვიარსებებთ საერთოდ. ჩვენ ვართ ატომებისგან შექმნილი და ერთმანეთს ვხედავთ იმიტომ, რომ უბრალოდ ანარეკლები ვართ ამ შუქის. და კამერაც შესაბამისად შუქის გარეშე ვერაფერს ვერ გადაიგებს და ვერ განახებს. რაც არ უნდა ძვირადღირებული კამერა არ ქონდეს, კიდევ ერთხელ ვიმეორე. აი ეხლა რაღაც ფერად შუქებს მანათებენ. და მე ვარ ანარეკლი, იმიტომაც ვჩანვარ. შუქი რომ არ არსებობდეს, არ ჩვენ ვიარსებებთ და მით უმეტეს ვერც კამერით ვერ გადაიგებთ ვერაფერს. ამიტომ ნუ გაეკიდებით ახალ გამოსულ კამერებს და Sony გამოვიდა ახალი და Panasonic-ი კინოში დღემდე 15 წლის წინანდელი კამერებით იღებენ, მაგრამ მაინც ისეთ კინოს იღებენ, რომ მოგწონს. ამიტომ განათებას მიაქციეთ, ყურადღება რაც თავარი და სულ ახალი კამერის ყიდვას აზრი არ აქვს. განათება, შუქი, всё. ყველაფერი არის შუქი. შემდეგ ვიდეოს გადავიდებ, შევეცდები უფრო მომზადებული წამოვიღო, უფრო მრავალფეროვანი შუქები წამოვიღო და შევეცდები რომ უფრო გაგილამაზოთ ეს ვიდეო და ძალიან საინტერესო ვიდეოს გადავიდებ. ეხლა უბრალოდ ჩანთაში 1-2 რაც ჩამეტია ის წამოვიღე და მე თვითონაც მაინტერესებდა ესე სამინდრო სიტუაციაში გამომივიდოდა თუ არა. რაღაცა გამოვიდა, რაღაცა არ გამოვიდა, მაგრამ გაჩვენეთ მაინც რა, ყოველ შემთხვევისთვის. და სილამაზის შექმნა შეგიძლიათ აბსოლუტურად ნებისმიერ სანაგვესთანაც რომ დადგეთ, სწორად თუ გაანათეთ ის ადგილი, გამოგივათ ლამაზი კადრი. ამიტომ თავის გამართლებებს თავი დაანებეთ. აუ მე სახში არ მაქვს ისე მოწყობილი, რომ ვერ გადავიღებ ვიდეოს და არ გამომივა. სახლის სხვანაირად მაქვს, სახლი არეული მაქვს. ბულშიტია ყველაფერი. თავარი არის განათება. სწორად დაალაგე შუქი და ანახე მხოლოდ ის ადგილი, ვის ინახებაც გინდა. მეც მაქვს ძალიან ბევრ ადგილას ოთახში არეული, მაგრამ ჩემ ვიდეოში იმ არეულობას ვერ ხედავთ, იმიტომ რომ კარგად მაქვს განათებული, სწორად მაქვს და ვიცი კამერა სად უნდა მივმართო. ამიტომ თავის გამართლებებს თავი დაანებეთ და ჩართეთ კამერა და დაიწყეთ რაღაცის გადაღება.